In the heart of the Amazon rainforest, where nature thrives in its purest form, we discovered the secret to timeless beauty. Introducing Glow, a luxury line of anti-aging products that transcends ordinary skincare, where science meets nature to rejuvenate your skin at the deepest cellular level. Glow harnesses the extraordinary power of AC11, a breakthrough ingredient sustainably harvested from the Amazon rainforest and meticulously refined in our state-of-the-art laboratories. AC11 is a botanical extract that has been used for centuries for its remarkable healing properties. We've taken this gift from nature and unlocked its full potential. Our research has shown that AC11 has the unique ability to heal damaged skin, visibly reducing wrinkles, fine lines, and restoring a youthful glow. With the powerful blend of AC11, ceramides, peptides, vitamin C, lifting agents, and hyaluronic acid, our Glow line is a harmonious blend of science and nature, crafted to work in synergy. It's a holistic approach to skincare, where each product complements the other, enhancing the overall effects. With Glow, you can experience a transformation that defies time and enhances your natural beauty. Together, these three glow wonders complement and enhance each other, ensuring you experience the full spectrum of AC11's transformative effects. Join the countless individuals who have embraced the Glow skincare ritual and witness your skin's transformation into a canvas of timeless beauty. მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ისმის ჩემი ხმა, თუ შეიძლება დამიწერეთ ჩატში. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ეს გვექნება საინტერესო შეხვედრა. ყოველთვის საინტერესოა, როდესაც საქმე გაქვს სიახლესთან, ინოვაციასთან, ისეთ მომენტებთან ადამიანებისთვის სიკეთე რომ მოაქვს, ხო? დღეს ჩვენ ვისაუბრებთ
ამერიკული კომპანია GFUS პროდუქტებზე. როგორც აქვე დავაზუსტებ, რომ ამ კომპანიის შეთავაზებების სპექტრი ძალიან ფართოა და იქ შედის ვირტუალური პროდუქტებიც, ძალიან საინტერესო. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ფიზიკურ პროდუქტებზე საუბარი, ფიზიკურ პროდუქტებზე, რომლის მიზანია ადამიანი იყოს საუკეთესო ფორმაში. იყოს რაც შეიძლება კარგი ჯანმრთელობის, უზრუნველყოს თავისი დღეგრძელობა, მნიშვნელოვანწილად დაცული იყოს სხვადასხვა დაავადებისაგან, სარკეში ჩახედვის მხაროდეს, ბევრ კომპლიმენტს იღებდეს, ენერგია ჰქონდეს, შემოქმედებითი ენერგია მათ შორის და უხაროდეს სიცოცხლე. შესაბამისად, აი ეს საკითხი, რაზეც დღეს ვისაუბრებთ, ეს არის ბუნებრივი რესურსების გამოყენების გზით, რომ მივახციოთ ამ მიზნებს. ანუ მე თვითონ მოკლედ გაგეცნობით ვარ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი გიორგი შელია, 30 წელზე მეტი ვიმუშავე აკადემიკოს ხიფშიძესთან სამეცნიერო-კვლევით ინსტიტუტში თერაპიის, ეს იყო ქვეყნის წამყვანი სამეცნიერო-კვლევით ინსტიტუტი. ამიტომ კლინიკურ მედიცინაში მაქვს ძალიან დიდი გამოცდილება, ეს იყო წამყვანი სკოლა არა მარტო საქართველოში. თუმცა თავიდანვე ყოველთვის მე მაინტერესებდა გაჯანსაღების ალტერნატიული საშუალებები, ბევრი აღმოსავლური ასეთიც გავიცანი და არა მარტო და ასევე თითქმის 30 წელია მეგობრებო შეხებაში ვარ ეგრეთ წოდებულ ფუნქციურ პროდუქტებთან. რა არის ეს? აი რაც არის ბუნებაში, აი ამ სცენარები იქნება თუ ნივთიერებები გამოყენება, ამ ნივთიერებების, ამ სცენარეული ნივთიერებების გამოყენება, ინგრედიენტების გამოყენება ადამიანის კარგად ყოფნისთვის. ანუ აქ რაც მოქმედი საწყისია ამ პროდუქტში, მოქმედ საწყის გულისხმობ, არ უნდა იყოს ადამიანის მიერ შექმნილი ახალი მოლეკულა ხელოვნური ქიმიური გზით მიღებული. ხო? ამდენი წლის განმავლობაში, ახლა ბოლო 20-30 წელი რო ავიღოთ, ცივილიზაციაში ბევრი ცვლილება მოხდა. გულისხმობ ტექნოლოგიებს, ხო? ესეთი რომ წარმოუდგენელი სისწრაფით ვითარდება ყველაფერი და ამ სფეროსაც შეეხო. ამ სფეროს რო შეეხო, ნახეთ, ტერმინოლოგიასაც შეეხო. ჯერ იყო საკვებდანამატებზე საუბარი, რასაც ჩვენ არ მივესალმებით, იმიტომ რომ ეს ცოტა სხვა ცნება, რაღაცაში ემთხვევა, რაღაცაში არ ემთხვევა იმას, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ. მერე შემოვიდა უფრო დაზუსტებული ბიოლოგიურად აქტიური დანამატები და ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ ტერმინზე, როგორიც არის ფუნქციური პროდუქტები. ისევე როგორც ჩემი თაობა და მომდენოც ალბათ მოესწრო იმას დისკიანი ტელეფონი რო იყო და მერე მობილური გამოჩნდა და მერე უკვე სმარტფონებს ვუძახით, იმიტომ რომ უამრავი მოწყობილობის ფუნქცია არის ჩვენს მობილურ ტელეფონებში, კომპიუტერით დაწყებული. აქვე მინდა აღნიშნო, რომ თქვენ მოისმენთ მეგობრებო, მსოფლიოს ერთ-ერთი ლიდერის შეთავაზებას. მართალია თვითონ კომპანია GFUS სურამდენიმე წლისაა და ფაქტიურად აი ამ ფორმატით დაახლოებით 2 წელნახევარია არსებობს. ცარიელ ნიადაგზე არ მოსულა ეს ლიდერობა, არამედ თვითონ წარმოებაც, პროდუქტების წარმოებლებიც, ხალხიც ვინც განაგებს პროექტს და მუშაობს ამ პროექტში, არიან იმ პროექტიდან, რომელმაც მილიარდზე მეტ ბრუნვას მიაღწია გარკვეული წლების წინ და მათი მიზანი იყო კიდევ უფრო მაღალ ტექნოლოგიური, უფრო სწრაფად განვითარებადი პროექტის შექმნა, ამიტომაც არის აქ მემკვიდრეობითობა და უკვე მართალია სულ რამდენიმე პროდუქტი გვაქვს, მაგრამ ეს არის უკვე ისეთი პროდუქტები, სრული პასუხისმგებლობით შეიძლება ვთქვა,
რომ ნამდვილად მოსმენაც კი ღირს, მოსმენაც კი საინტერესო. ის ვინც პირველად გვისმენს და მაინც ფუნქციურ პროდუქტებთან შეიძლება არ იყოს კარგად გარკვეული, ხო? ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ არსებობს მედიცინა, ეს არის ავადმყოფობის ინდუსტრია, ადამიანი ფულს იხდის ექიმთან ვიზიტში, წამლებში, პროცედურებში და უფრო მეტშიც ოპერაცია და ასე შემდეგ. და არსებობს პარალელურად კარგად მყოფობის ინდუსტრია. ეს ჩვენ ასე გადავთარგმნებთ ინგლისური სიტყვა wellness-ი, კარგად მყოფობის ინდუსტრია, როდესაც ადამიანი ისევ ფულს ხარჯავს უკვე იმაში, რომ ავად არ გახდეს. და თუ უკვე ავად არის, ბუნებრივი საშუალებები მიაშველოს, ბუნებრივი საშუალებებით დაეხმაროს თავის ორგანიზმს გაჯანსაღებისთვის. ეს კი არ გამორიცხავს ექიმის როლს პირიქით, ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით ადამიანს, რომ შენ თუ თვლი რომ ექიმისა ავად ხარ და ჩვენც ასე ჩავთვალეთ რომ ავად ხარ, პირველ რიგში წახვალ ექიმთან და რასაც დაგინიშნავს, სკრუპულოზულად ზუსტად შეასრულებ. ჩვენი პროდუქტები კარგად დაეხმარება ექიმის დანიშნულებას, უფრო სწრაფად მიიღებს შედეგს, გვერდითი მოვლენები, ხალხურად უკუჩვენებას რო ეძახიან, გვერდითი მოვლენები თითქმის აღარ გექნება, ხო? და მერე უკვე ხანგრძლივი გამოჯანმრთელების პერიოდში შეიძლება აი ეს პროდუქტი როგორც არაერთხელ ყოფილა წამყვანი აღმოჩნდეს და შენ დაგავიწყდეს წამლების არსებობაც. უამრავი შემთხვევაა, ჩვენთან ბევრი ექიმი თანამშრომლობს და წინ კიდე ძალიან საინტერესო ზაგველის. ამიტომ ეხლა ბევრი დრო რო არ დაგვეხარჯოს, არა, გადავიდეთ ისევ ჯიფუს შეთავაზებებზე და პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჯიფუ მოგვილოცა ეს არის საერთაშორისო პროექტი და მოგვილოცა აღდგომა და მოდი ვისაუბროთ იმ გამაჯანსაღებელ პროდუქტებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს და არა მარტო გამაჯანსაღებელზე. პირველი, რაზეც ვილაპარაკებთ, ეს არის liv, ასე ქვია ამ პროდუქტს. ეს პროდუქტი არის ძალიან მდიდარი შემადგენლობის. მასში გაერთიანებული არის 10-მდე სუპერხილი. როცა ვლაპარაკობთ სუპერხილი, გულისხმობთ მკვეთრად გამოხატული გამაჯანსაღებელი ეფექტით. მწვანე ჩაი, პროცეული, ასაი, ხო, შეხარ ჩემი ბატონი, სხვა ისეთი ინგრედიენტები, როგორც არის ლურჯი მოცვი და ასე შემდეგ. თითოეული მათგანი მართლაც არაჩვეულებრივი გამაჯანსაღებელი ინგრედიენტია. იგივე ალოე ვერაც, ხო? მაგრამ ნახეთ, თავიდანვე ვიტყვი, ჩვენი კომპანიის პროდუქტების მაღალი ხარისხი განპირობებულია რამდენიმე ფაქტორით. ერთი, შემადგენლობა, მდიდარი შემადგენლობა. ეს ეხება ყველა პროდუქტს. მეორე, არაჩვეულებრივი ფორმულა, დახვეწილი, ზოგჯერ უნიკალური ფორმულა. რას ნიშნავს ეს? ცალკე ეს ინგრედიენტი კარგია, მაგრამ ერთად მიღებული და კიდე მესამე დამატებული კვეთაცდის ეფექტურობას, ხო? ამას ქვია სინერგიული ეფექტი, როდესაც ინგრედიენტები ერთმანეთის ეფექტს აძლიერებენ და ეს საშუალებას იძლევა, რომ თვითონ დოზირება იყოს თავშეკავებული და თავშეკავებული დოზირება კი გულისხმობს პროდუქტის აბსოლუტურ უვნებლობას და მაშინაც მიცემის საშუალებას, როდესაც საერთოდ ფუნქციურ პროდუქტებზე ცოტა ფრთხილობენ სიმსივნეების დროს, აუტოიმუნური დაავადებების დროს და ასე შემდეგ. ხო? არის ეგეთი დაავადებები, როდესაც ან სულ არ აძლევენ, ან ძალიან ფრთხილად და ჩვენთან სწორედ ისეთი ფორმულაა, რომ ასეთ შემთხვევაში პირიქით აქტიურად ვურჩევთ ამ პროდუქტებს. შემდგომი აი ესეთი ღირსება ამ პროდუქტების არის ის, რომ ღრმად აღწევს, აი მაგალითად ლივი არის ასეთი, ღრმად აღწევს ქსოვილებში, უჯრედებშიც კი ისე ღრმად შედის, რომ აი ეს გამოარჩევს მის მარგი ქმედების კოეფიციენტი, აი სწორედ აქედან გამომდინარეობს და მართალია აი აქ ჩვენ არაერთხელ შევხვდებით სლოგანს, რომ
გაჯანსაღება და დღეგრძელობა იწყება უჯრედული დონიდან, მაგრამ ჩვენი პროდუქტები უჯრედის ნატიფ სტრუქტურების აღწევს და ძალიან ნატიფ სტრუქტურების დონეზე უწყობს ხელს ორგანიზმს. აი მაგალითად, ჩვენი გენეტიკის მატარებელი რო ვართ, დნმ-ში რო არის ეს გაწერილი, ხო? თურმე არა მარტო უჯრედები იღუპება, აი თქვათ 30-35 ტრილიონი უჯრედია და ყოველდღე 60 მილიონი უჯრედი იღუპება და ახალი უნდა დაიბადოს. არამედ უჯრედში რო დნმ-ია, ის ზიანდება თურმე მუდმივად და ორგანიზმი მუდმივად ამისი აშენების და აღდგენის პერიოდშია. და სწორედ ხშირად ეს რო ვერ ხერხდება გარკვეული ასაკის ან სიტუაციების დროს, მერე უკვე იწყება არასწორი უჯრედების განვითარება. მერე იწყება სიმსივნეებისკენ მიდრეკილება და ასე შემდეგ. ამიტომ ერთ-ერთი მომენტი ეს ანტიოქსიდანტური დაცვა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა პროდუქტს უნდა ქონდეს და მინდა გითხრათ, რომ ყველა ჩვენი პროდუქტი გამორჩეულია ამ თვალსაზრისით. მაგრამ აი ამ პროდუქტს აქვს კიდევ ორი ძალიან დიდი კოზირი. ეს არის რესვერატროლი და ეს არის გლუტათიონი. იცით, დღეს ჩვენ გვაქვს პრეზენტაცია რამდენიმე პროდუქტის და უკვე მარტო ამ ორი ინგრედიენტის გამო ცალკე უნდა მოეწყოს ლივის პრეზენტაცია და აი ასეთი რამის თქმა ალბათ სხვა პროდუქტებზეც მომინდება. ჯამში ძალიან მოკლედ ვიტყვი, რას იძლევა ეს ორი ინგრედიენტი ერთთანაც ერთმანეთს სინერგიულად აძლიერებენ. მთლიანად ლივის პროდუქტი საშუალებას იძლევა ორგანიზმიდან გამოვიდეს მავნე ნივთიერებები. ეს აი ნახეთ, როდესაც ჩვენ გვირჩევენ რითი დავიწყოთ, ყოველთვის ვურჩევთ ლივს, იმიტომ რომ უნივერსალური მოქმედების არის და ერთ-ერთი არის, რომ გამოდევნოს მავნე ნივთიერებები, ტოქსინები, მძიმე მეტალის მარილები და ასე შემდეგ. ის ნივთიერებები, რომელიც გარედან შევიდა მავნე და ის ნივთიერებები მავნე, რომელიც აი მაგალითად შაქრიანი დიაბეტის დროს რო წარმოიშვება, მავნე მეტაბოლიტები არასრულყოფილი ნივთიერება ცვლის შედეგად. ამიტომ ორგანიზმის ასე ხალხურად რო თქვა, გასუფთავება, არა, აი ლივს ხელეწიფება. გარდა ამისა, ეს არის როგორც გითხარით, მძლავრი ანტიოქსიდანტი. გარდა ამისა, ეს პროდუქტი არაჩვეულებრივია, მე როგორც კარდიოლოგი მინდა ეს დავადასტურო, გულსისხლძარღვთა სისტემისთვის, გულისთვის, გულისი შემირვი დაავადების პროფილაქტიკისთვის, მათ შორის ტვინის სიზარღვებისთვის, ყველგან სადაც სიზარღვებია, არა ეს პროდუქტი არის არაჩვეულებრივი. გარდა ამისა, ეს პროდუქტი ძალიან კარგად მოქმედებს ნერვულ სისტემაზე. ნერვული სისტემის გადაგვარებას ეწინააღმდეგება. პირიქით ხელს უწყობს აქ გლუტათიონი რესვერატროლთან ერთად აი წინა პლანზე გამოდის, ხელს უწყობს ტვინის უკეთეს კვებას, ხელს უწყობს მავნე ნივთიერებების გამოდევნას, ხელს უწყობს ტვინის უჯრედების, ესე იგი სიჯანსაღეს, ნივთიერებათა ცვლის გაუმჯობესებას, ჟანგბადისა და გლუკოზის შეერთებას და სხვადასხვა. გარდა იმისა, რომ უმჯობესდება აი კოგნიტიური ფუნქციები, აზროვნება, მეხსიერება და ასე შემდეგ, აი სხვადასხვა ისეთი დაავადებები, რომელიც აი ასაკთან ერთად არის ალცჰაიმერის დაავადება და სხვა, აი მათი პროფილაქტიკა ხდება მნიშვნელოვანწილად, იმიტომ რომ გამოდევნის ტვინიდან ეგრეთ წოდებულ მავნე ბეტა-ამილოიდურ ჩანართვებს. აუცილებელია არის ეს ტერმინი დაიმახსოვროთ, მაგრამ უბრალოდ ხაზგასასმელად, რომ აი რამდენად მრავალმხრივი მოქმედებისაა. ეს პროდუქტი საჭმლის მომნელებელი სისტემისთვის არის ძალიან კარგი. ღვიძლი, ვისაც მგზნობიარე აქვს, ღვიძლს იცავს, ღვიძლს აღადგენს, ღვიძლის ფუნქციებს აღადგენს და ღვიძლში მეგობრებო 500-მდე ფუნქცია არის ორგანიზმისთვის, ესე იგი აუცილებელი. ნავწარმოშობას უწყობს ხელს, საკვრის მონელება, უმჯობესდება. ცალკე ეს პროდუქტი არაჩვეულებრივი არის სახსრებისთვის, სხვა დაავადებების დროს და საერთოდ იმიტომ რომ ხელს უწყობს დნმ-ის აღდგენას და დნმ და უჯრედი ყველა ქსოვილშია, აღდგენითი პროცესებისთვის ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი პროდუქტი. გარდა ამისა, ჯერტია იგივე შაქრიან დიაბეტზე მინდა თქვა ორი სიტყვა და ერთ-ერთი რაც უარესდება შაქრიან დიაბეტის დროს ეს არის აღდგენითი პროცესები, ხო? გარდა ამისა, ინსულინისადმი მგზნობელობას რომ აღდგეს, ამას უწყობს ხელს. გარდა ამისა, შაქრის დონის დარეგულირებაში უწყობს ორგანიზმს ხელს. გარდა ამისა,
მეგობრებო, არის მეტად მნიშვნელოვანი ამბავი, რომ ენერგეტიკულ სტრუქტურებს უწყობს ხელს და იგივე სპორტსმენებში შეიძლება ამ პროდუქტის მიცემა და უმცაც მეტი ძალა აქვს, შრომის უნარიანობა იზრდება, იმპულსის გადაცემის სისწრაფე იზრდება და ადამიანი უფრო სწრაფად იღებს გადაწყვეტილებას და რეაქციაც უფრო სწრაფია. მოკლედ, საოცრად უნივერსალური პროდუქტია. ბავშვებსაც ვაძლევთ, მეძუძურ ქალებს ვაძლევთ და ორსულებს და მოკლედ ეს პროდუქტი უნდა იყოს ყველგან და ამით უნდა დავიწყოთ გაჯანსაღება. სწორედ აი ესეთი ფორმულა სხვა შორის მინდა ვთქვა, რომ თუ თქვენ შემოგთავაზეს ეს პროდუქტი, არ გაგიკვირდეთ, რომ ზოგიერთი იყოს თეთრ ტიუბებში და ზოგიერთი ლურჯი, უბრალოდ ეხლა ახალი დიზაინი გააკეთეს და მოდი პატარა ვიდეოც ვნახოთ ამ პროდუქტზე. They say, live life to the fullest. But what if we told you can live life to the fullest with a revolutionary supplement that's here to redefine the way you thrive? Live is more than a supplement, it's a lifestyle upgrade, infused with the goodness of 10 superfruits. Live is your daily dose of vitality, a symphony of nature's best in a convenient and delicious jelly shot. Live isn't just a product, it's a celebration of your health. Beyond its taste, Live is a treasure trove of antioxidants. But what makes it stand out? Live features a dynamic duo of 2 super ingredients, elevating its effectiveness and uniqueness. First up is glutathione, an antioxidant naturally produced by your body. With glutathione, Live helps enhance your body's resilience against oxidative stress, providing a daily boost to your well-being. And then there's resveratrol, the heart-friendly polyphenol found in red grapes, dark cherries, and blueberries. Live brings you this powerful compound, supporting heart health and longevity. Live is a fusion of acai, dark cherry, grape, blueberry, pomegranate, cranberry, acerola, goji, aloe, and green tea. A tantalizing blend that indulges your senses. Each ingredient meticulously chosen, each shot crafted for your well-being. Live isn't just a supplement, it's a commitment to your vitality. Why settle for the ordinary when Live offers the extraordinary? Elevate your daily nutrition, ignite your taste buds, and unleash your vitality with Live. Live, the future of wellness in the palm of your hand. Cheers to a healthier, tastier, and more vibrant you. უნდა მოგახსენოთ, რომ თანდათან ამ ვიდეოებს, სლაიდებს გავაქართულებთ. ბოდიში გიხდით ამ ეტაპზე, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ აი ესე გაჩვენოთ. ეხლა ანა შავლიაშვილმა დაწერა, რომ 8 თვის ორსული ვარო და პროფილაქტიკისთვის აი ამ პროდუქტს ვიღებო და ძალიან კარგია, ეს ნაყოფისთვის არის უაღრესად სასარგებლო და თვითონ დედისთვისაც. ორივეს ორგანიზმი არის დაცული. შემდეგი პროდუქტი ეს უკვე ეხება კოლაგენს. ამ ბოლო პერიოდში როგორც გაიზარდა საკუთარი თავის მოვლის კულტურა, შესაბამისად მე ინფორმაციაც ბევრი მოვიდა უკვე რიგით ადამიანსაც, რომ მისცა საკმარისი ინფორმაცია კოლაგენის როლზე. კოლაგენი არის მთელი კარკასი ჩვენი ორგანიზმის, თითქმის ყველგან არის. მისი დეფიციტი გარკვეული ასაკის მერე ადამიანს ეტყობა გარეგნულად. ცოტა ნაოჭი ჩნდება რბილად რო ვთქვათ, თმების და ფრჩხილების ხარისხი უარესდება, მაგრამ საქმე ის არის, რომ კოლაგენის დეფიციტი შიგნით ორგანიზმში იწვევს უკვე სხვადასხვა ორგანოს და სისტემის დაბერებას. და ამიტომაც მარტო გარეგნობაზე რო იყოს კიდე არა უშავდა, ხო? შესაბამისად ძალიან ბევრია ახლა ბაზარზე შეთავაზება კოლაგენის და ჩვენს გვაქვს ჩვენი შეთავაზება, რომელიც სრულიად გამოირჩევა და სწორედ ამაზეც დაგელაპარაკებით, ხო? რითი გამოირჩევა ჩვენი Gen 3, ასე ქვია, აი ამ პროდუქტს. ეს არის პირველ რიგში ძალიან მაღალი დონის კოლაგენი და თანაც სამნაირი კოლაგენი, რაც მას ხდის კიდევ უფრო უნივერსალურს და მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად კოლაგენს სვამენ, როგორც სილამაზის სასმელს, კანის, თმების, ფრჩხილების მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, ჩვენი Gen 3 ოფიციალურად თვითონ უკვე სახსრებზეც აკეთებს აპელირებას და სახსრების ესე იგი გაჯანსაღებაზე არის აქ საუბარი. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ
ეს არის ბუნებრივია ჰიდროლიზებული, ძალიან კარგად ხდება მისი შეთვისება. გარდა ამისა, აქ შედის სხვადასხვა ინგრედიენტი, ლივის არ იყოს, ხო? აქ შედის ისეთი ინგრედიენტები, რომლებიც დამოუკიდებელი პროდუქტის მნიშვნელობას ანიჭებენ, ამას სულ არ კონდეს კოლაგენი მეგობრებო. და აი ეს ინგრედიენტები აცეროლა იქნება, თქვა, მოცვი იქნება თუ სხვა, იმითი არის გამორჩეული, რომ ესე იგი არა მარტო აჯანსაღებენ ორგანიზმს, არამედ ხელს უწყობენ ჩვენივე კოლაგენის გამომუშავებას. აი ეს არის ძალიან დიდი ესე იგი მნიშვნელოვანი მომენტი და აი ეს გამოარჩევს როდესაც შენ სვამ ჯენსამს არა მარტო უმაღლესი ხარისხის კოლაგენს იღებ, არამედ იღებ იქ ძალიან კარგი ინგრედიენტებს, ჰიალურონიჟავასაც და ისეთ დახმარებას იღებ, რომ ორგანიზმს თუ აქვს რესურსი ისევ გაიუმჯობესოს თავისივე კოლაგენის გამომუშავება, არა ეს ამას აკეთებს და ეს არის აი ასეთნაირ კილაში კოვზი მოყვება და მინდა გითხრათ, რომ ეხა ეს შეხედავდა არაფერი, მაგრამ ვისაც გაუსინჯავს, ცოტა პატარა ფორი აქი დაეწყება, იმდენად გემრიელია. მინდა გითხრათ, რომ კოლაგენის საბაზრო უმრავლესობა გამოირჩევა კარგი გემოთი და ჩვენ შემთხვევაში შენ სიკეთესაც იღებ, კოლაგენს აღადგენ, ჯამსაღდები, შენივე კოლაგენის გამომუშავების ეს არის სტიმულაცია, დახმარება და პლუს სიამოვნებასაც იღებ და ეს არის ძალიან სასიამოვნო. აი თამთათურნავაც წერს, რომ დაბალი ჰემოგლობინი მქონდაო ორსულობის დროს და 9 თვემდე ლივს ვიღებდიო და არის ძალიან კმაყოფილი. ხო, გადავიდეთ შემდეგ მომენტზე და მინდა გითხრათ ერთი მნიშვნელოვანი რამ. ბოლო პერიოდში, როდესაც ლაპარაკობთ, ხო, აი მეცნიერება წავიდა წინ, ტექნოლოგიები წავიდა წინ და ეს შეეხო ფუნქციურ პროდუქტებსაც. განსაკუთრებით შეიძლება გამოიყოს აი 4 მომენტი. ერთი ეს არის ესე იგი ოქსიდაციური დაცვა, ანტიოქსიდანტები. რაც ყველა ჩვენ პროდუქტს აქვს და საერთოდ ეს გავრცელებული მომენტია. ყველა პროდუქტს უნდა ქონდეს, მაგრამ ეს ჩვენთან მაღალი ხარისხისა. მეორე მომენტი, ეს სიტყვა ყველას გაუგია, მაგრამ მნიშვნელობა შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, ეს არის ღეროვანი უჯრედების თემა. ხო? ღეროვანი უჯრედების თემა ამოუწურავია ძალიან ბევრ ესე იგი საკითხს მოიცავს და ერთ-ერთი მთავარი მომენტია ჩანაცვლების მომენტი, როდესაც სხვადასხვა ქსოვილის უჯრედი ნაცვლად უნდა ჩაინაცვლოს კუნთურ უჯრედში, კუნთური უჯრედი, ძვლოვანში ცვლის და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ის მონაწილეობს შესაბამისად უამრავი ნივთიერების სინთეზში, სხვადასხვა რეაქციებში და აღდგენით პროცესებში, იმუნიტეტში და ასე შემდეგ. ამიტომაც ღეროვანი უჯრედების თემა სულ უფრო ფართოვდება თავისი ასპექტებით და შეაღწია ფუნქციურ პროდუქტებში. შემდეგი მომენტი, რაც აი მესამე მომენტი, ეს არის უკვე დაბერების საწინააღმდეგო ერთ-ერთი მექანიზმის ახსნა და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პროექტი არის აი anti-age სფეროს წარმომადგენელიც, მნიშვნელოვანწილად ყველა პროდუქტი მუშაობს, რა არის anti-age, ნაადრევი დაბერების თავიდან აცილება. აქაც შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს სხვა ინფორმაცია,
რომელიც უკვე სულ უფრო ფართო ხდება დაახლოებით 20 წლის წინ ეს ძალიან იშვიათად ჟღერდა ხოლმე რომ ადამიანმა უნდა იცოცხლოს 130, 150 წელი, ვითომაც არაფერი, როგორც ახლა არის 75-85 და რომ ეს არ არის მიჯნა, რომ იქნება მეორე ეტაპი დღეგრძელობის, მესამე ეტაპი, იმაზე საერთოდ არ ვსაუბრობთ, რომ პირველიც შეიძლება აღარ დაიჯერონ. ამიტომაც თქვენ ხედავთ, რომ ბევრ წამყვან ქვეყანაში სიცოცხლის ხანგრძლივობა არის გაზრდილი. ადრე საქართველოში ჩამოდიოდნენ ამის სანახავად. ეხლა სამწუხაროდ ცუდი ჰაერის და საეჭვო საკვების გამო უამრავი ქართველი მიდის სამკურნალოდ სიმსივნისაგან თურქეთში და სხვა ქვეყნებში. მაგრამ მოდი კარგზე ვილაპარაკოთ, ხო? და აი ამ წამყვან ქვეყნებში წინა პლანზე არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და ეს ჩვენს გვიხარია, ჰაერის სუფთა სახელმწიფო საკვებს აკონტროლებს და პლუს მოსახლეობა იღებს ფუნქციურ პროდუქტებს. აი ფუნქციური პროდუქტების მიღება არის მეტად მნიშვნელოვანი და აი უკვე აქ შეაღწია დაბერების ისეთმა მექანიზმმა, რომელიც 2009 წელს რო დაგვირგვინდა ეს მეცნიერული აღმოჩენა ნობელის პრემიით. აი ჩვენი პროდუქტების მიღება ესეთი მეცნიერული მიღწევებია, როდესაც აღმოაჩინეს, რომ ქრომოსომები სიტყვა თითქმის ყველა მიცის სკოლის მასალა, ხო? ქრომოსომებშია მთელი ჩვენი გენეტიკური კოდი, აი ამა თავსახურებს ქვია ტელომერები და თურმე როგორც პატარავდება, ჩვენი სიცოცხლის ხანგრძლივობაც მცირდება. აი იმ ტელომერების დაპატარავების სისწრაფეა შესანელებელი. და აი ეს ამოხსნეს და არა მარტო ამოხსნეს, მეგობრებო, არამედ იპოვეს გზები, რომ ეს შეჩერდეს და ისიც კი რომ შეძლების დაგვარად გაიზარდოს კიდევაც და ადამიანს მიეცეს კიდევ ესე იგი შესაძლებლობა უფრო დიდხანს იცოცხლოს. ეს ძალიან მაგარი ამბავია. ეს მესამე და მეოთხე. ესე იგი თქვით ანტიოქსიდანტური დაცვა, ღეროვანი უჯრედები, ტელომერები და მეოთხე ეგრეთ წოდებული ნადი, ნად პლუს ეს შემოკლებულია ესეთ გრძელი ქიმიური დასახელების. ეს არის პირველ რიგში ძალიან მარტივად რო ახსოვთ ენერგეტიკასთან კავშირში, ანუ ყველაფერი, რაც ორგანიზმში ხდება, ნივთიერებათა ცვლა, ახალი უჯრედების და ისა რა ქვია, დაბადება, სისტემებს და ორგანოებს და უჯრედების შორის ურთიერთობა, ახალი ნივთიერებების სინთეზი, საჭმლის მონელება, აზროვნება, რაღაც აი ყველაფერი საჭიროებს იმ ენერგიას, რომელიც სხვადასხვა სახით ვლინდება და ეს თვითონ ორგანიზმში გამომუშავდება, მაგრამ აი ეს 30-40 წლის მერე იწყება ამისი დეფიციტი, ორგანიზმი ამას ვეღარ ავსებს და ესეთი განვითარება ხდება, სხვადასხვა დაავადებებისადმი მიდრეკილება, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, არტერიული წნევა, ათეროსკლეროზი, შემდგომ ინფარქტი და ასე შემდეგ, სიმსივნის დაავადებები და სხვა. ფაქტიურად ეს არის ნივთიერება, რომელზეც არის აგებული მთელი მეტაბოლიზმი, მთელი ცხოველმყოფელი სისტემა ორგანიზმის. და შესაბამისად, ნახეთ, აი ეს 4 ინგრედიენტი, აი ეს 4 ტრენდი, ინგრედიენტი კი არა, 4 ტრენდი მეცნიერულ სფეროებში რომ წინა პლანზეა, 4-ვე არის ჩვენს ახალ რევოლუციურ პროდუქტში STEM-ი. ნახოთ ამაზე თუ გვაქვს ჩვენ. ხო, აი ეს ეხლა ჩვენ ვიყავით გერმანიაში და ძალიან დიდი რამდენიმე ათასიანი BMW-ს დარბაზში წარმოადგინეს აი ეს სისტემა, ხო? და ჩვენ მანამდე ქონდა ამ სისტემის პირველი ნაწილი და ძალიან დიდი ინტერესით გავეცანით. თვითონ ამას პროდუქტს ქვია STEM-ი, ანუ მინიშნება არის რომ წამყვანი მომენტი არის სწორედ ღეროვანი უჯრედების ფუნქცია და სწორედ აი ეს სლაიდები მიუთითებს აი ამ 4 მიმართულებაზე და სწორედ ამ სისტემის სამიზნე არის აი ეს სტრატეგიული სფეროების გაჯანსაღება. მეგობრებო, ამ პროდუქტით ხაზგასმით კომპანია აცხადებს, რომ ეს არის მსოფლიო ლიდერი. ჯერჯერობით
ეს პროდუქტი ჩვენ გვაქვს აი საწყის ეტაპზე, ეხლა ვიწყებთ შესყიდვებს და მე პირადად ველოდები ძალიან დიდი მოუთმენლობით ლივს ხოვსვამ, ხო? ჩემი მეუღლე ლივსაც სვამს და აი ჯენსამსაც და ეხლა ველოდები ამ პროდუქტს და ჩემი ისტორია ვინც იცის, სწორედ აი ამ პროდუქტების წინამორბედების მეშვეობით, რა, სწორედ ტელომერებისა და ღეროვანი უჯრედების ფუნქციის მოწესრიგებით, მე მხედველობის დრამატული სიტუაცია მქონდა ტრაგიზმამდე მისulis და მას მერე გავიდა 8.5 წელი და მე ესე იგი ვინარჩუნებ შრომის უნარიანობას და ვიღებ სიცოცხლისგან სიხარულს, აი ეს მაშინ, როდესაც ტრადიციული გზებით ვერაფრით ვერ დამეხმარნენ, ვისაც ეს ძალიან უნდოდა გულისხმობ შესაბამის დაწესებულებებს. თვითონ STEM-ის ასაკვირია ეს პროდუქტი მიუხედავად აი ასეთი მახასიათებისა არის ასევე მცენარეული წარმოშობის, მცენარეული ინგრედიენტების და აი აქ მინდა ერთ მომენტზე გავამახვილოთ ყურადღება და სრულიად ვეთანხმები კომპანიის მიერ ხაზგასმულ დებულებას. ნუ მიაქცევთ ცალკეულ ინგრედიენტებს ყურადღებას. თუმცა როგორ არ გინდა მიაქციო, ძალიან ძვირფასი ვინც იცნობს გამაჯანსაღებელ მცენარეებს, არა, ასტაქსანტინი გინდა, ქურქუმა გინდა, ხო? ესა ბაყაყურა გინდა, კვერციტინი, ასტრაგალის ფესვი, რომელიც გინდა ჩამოთვალო, ხო? კორეული ჟენშენი, ესენი საოცარი ინგრედიენტები არიან, მათზე შეიძლება მთელი ლექციების წაკითხვა, მაგრამ კომპანია რას ამბობს? თავარი არის ამათი ერთობლივი მოქმედება. აი ეს 4 პუნქტი, რომელიც ხორციელდება ჩვენს ორგანიზმში, არა, ეს სწორედ ამათი ერთობლივი სინერგიული მოქმედების შედეგადაა მიღებული და წარმოიდგინეთ, რამდენი მეცნიერული ფიქრი ჯერ დაგეგმვა, ექსპერიმენტები ამ პროდუქტების ურთიერთქმედება და თანაც ყველაფერი ექსპერიმენტს რომ ამბობთ, ეს არის მხოლოდ ბუნებრივი საშუალებები, უბრალოდ მათი სინერგიზმის საუკეთესო ფორმულის ძებნაზეა მინიშნება გაკეთებული. აი ამ 4 ინგრედიენტიდან არა 3 მოქმედება არის ჩვეულებრივ STEM-ში, პირველი რაც გამოვიდა, ხო? და მეოთხე რაც აი NAD+ რაც თქვი არის STEM-ის 3D-ში. მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პროდუქტები არის ძალიან უნივერსალური. ეს პროდუქტები შეიძლება უფრო ვთქვათ უმეტესწილად უკვე დასრულებში მივცეთ. თუმცა აი ლივი რო არის, ხო? ლივის რაც პირველი ვილაპარაკებ. ჩვენ გვაქვს დიდი გამოცდილება, მეგობრებო, ბავშვებში სხვადასხვა პრობლემების მოგვარებაში. ეს არის ზრდაში ჩამორჩენა, განსაკუთრებით ან აგრესიული ბავშვები, ან ძალიან მივარდნილი პასიური ბავშვები და აუტისტი ბავშვები. ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს აქ და არაჩვეულებრივი შედეგები და ამ ბავშვების მშობლები მერე ჩვენ გვეძებენ ერთმანეთს უყვებიან დედები და ამიტომაც ეს ახლა ხაზგასმით თქვი, იმიტომ რომ ეს პროდუქტი უბრალოდ დასრულებისთვისაა, მაგრამ აი ლივი არის ძალიან ფართო სპექტრისთვის, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში არ გამოგვეწავრო ახალგაზრდულ ასაკშიც მივცეთ. და აი ეს პროდუქტი სასურველია ერთად მიღება, როგორც STEM-ისა, ეს STEM 3D-ს, ჯერ უნდა მიიღო ჩვეულებრივი STEM-ი და 2 საათის მერე 3D STEM-ი მიიღო და 4-ვე პუნქტი ამუშავდება და თვითონ აი ეს 3D-ში რო არის აი თვითონ ეს მეოთხე კომპონენტი NAD+ რასაც ამბობენ, ხო? ამას თავის მხრივ აქვს ძალიან ბევრი სარგებელი. ეს არის ჩვენი უჯრედების დაცვა. უჯრედების დაცვა DNM-ის დონეზე, რომ ჯანსაღი DNM იყოს. ჯანსაღი გამრავლება, ჯანსაღი უჯრედების გამრავლება და პირიქით არაჯანსაღი უჯრედების გამრავლების ხელი შეშლა. ხო. მერე ეს არის ანტისიმსინური ეფექტი. ჩვენ პროდუქტებს აქვს ანტიანთებითი, ანტივირუსული, ანტისიმსინური
და ხშირად ანტიალერგიული ეფექტი. შემდეგ ენერგიის გაზრდა. შემდეგ ენერგიის გაზრდა აი როგორც ცალკეული სისტემებისთვის, აი თითოეულ სისტემას საქმის მონელებას ენერგია ჭირდება, აზროვნებას ენერგია ჭირდება, თავისთავად მოძრაობას ენერგია ჭირდება, ძილშიც უამრავი ენერგია იხარჯება, ხო? და ლაპარაკია თითოეული უჯრედის ენერგიაზე, თითოეული სტრუქტურის ენერგიაზე. მერე უჯრედოვანი ჯანმრთელობა. ნახეთ, ძალიან განსხვავდება სად კუნთის ქსოვილი, სად ძვლის, სად ღვიძლის და ასე შემდეგ. და სად თვალის, ხო? მაგრამ ყველგან არის ერთი და იგივე პრინციპი. ყველა შედგება განსხვავებული, მაგრამ უჯრედებისგან ერთნაირი უჯრედი ქმნიან ქსოვილებს, ქსოვილები ქმნიან ორგანოებს და სისტემებს და ჯანსაღი უჯრედი ნიშნავს ჯანსაღ ორგანოს, ჯანსაღ ქსოვილს, ჯანსაღ ორგანოს, ჯანსაღ სისტემას და ჯანსაღ მთლიანად ორგანიზმს. კოგნიტიური ისინი რა ქვია, თვისებები, ანუ როდესაც დაბერებაზეა ლაპარაკი, ნახეთ, რატომ მოიმატა ალცჰეიმერის დაავადებებმა, იმიტომ რომ ადამიანებმა კაცობრიობამ ისწავლა ეს გული უფრო დიდხანს, როგორც ტუმბო მუშაობდეს, თუმცა გული მარტო ტუმბო არ არის, იქ სხვა რაღაცებიც არის აღმოჩენილი და აი ეს რომ ცირკულაცია სისხლის აქეთური იქეთური დაცული არის ხალხურად რომ ვთქვათ, მაგრამ ამასობაში ტვინი ბერდება და ალცჰეიმერის შემთხვევით ხშირია. ამიტომაც აი ეს 4 ინგრედიენტი ერთად, ინგრედიენტი კი არა, ეს 4 მექანიზმი, გლობალური მექანიზმი უკვე იმაზეც არის ლაპარაკი, რომ ჩვენ თან დიდხანს ვიცოცხლოთ, თან ენერგიული ვიყო და თან კოგნიტიური სააზროვნო ფუნქციებიც გქონდეს. მეგობრებო, ეხლა რომ მოგმართოთ თითოეულ თქვენგან შეიძლება ვიღაცა ახალგაზრდა თავი უკვე გონია რომ ისე ვერ არის კარგად, ან პირიქით ახალგაზრდა და თავი ჯანმრთელი გონია. ვიღაცა 40-50-ს გადავიჯა და აღარ მოწონს თავისი ენერგია. ვიღაცა 60-70 წლისაა და რაღა დროს ჩემი ეგეთ რაღაცებზე ფიქრია. მეგობრებო, ახლანდელი ტექნოლოგიებით საშუალება არის კიდევ დიდხანს ვიყოთ ჯანმრთელი, ენერგიული და ჩვენი ფუნქციები შევასრულოთ. ამ დედამიწაზე ვემსახუროთ ჩვენ თავს, ჩვენს ოჯახს, ჩვენს ქვეყანას, ჩვენი გეგმები განვახორციელოთ, რა სიცოცხლისგან სიხარული მივიღოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ამიტომაც აი ეს ფაქტიურად ჩვენ გამოვდივართ מחარებლების როლში, რასაკვირველია ამის შესახებ გავრცელდება ინფორმაციები, სხვა ისინიც აითვისებენ, მაგრამ ჩვენ უკვე შევეჩვიეთ, მე პირადად ამ სფეროში იმიტომ ვარ, რომ ყოველთვის მხიბლავს უბრალოდ კარგი კი არა, საუკეთესო ხარისთან მქონდეს შეხება, რომ რამეზე თუ საუბრობ, ეს მე მაღელვებდეს როგორც ესე იგი ტექნოლოგია. და მესამე სტემი, მეგობრებო, აი მიუხედავად რაც წარგვიდგინეს, ეს არის ომეგა-3-ის შემადგენელი ესა რა ქვია, სტემი, რომელიც შეიძლება მივიღოთ აი ამ ორი სტემის პარალელურად. და ეს ხიმოვანი მჟავები ძალიან მნიშვნელოვანია, ომეგა-3, ომეგა-6, ომეგა-9, მაგრამ როდესაც აი მათი შემცველობა ირღვევა, არა, მაშინ ხდება ესე იგი ამ ხიმოვანი მჟავების დადებითი ფუნქციაც რომ ესე იგი იძღვნება და ორგანიზმისთვის აი მავნე სიტუაციები ვლინდება. მაგალითად, აი ომეგა-3 რაოდენობით 2-ჯერ ან 5-ჯერ უნდა ნაკლები იყოს ვიდრე ომეგა-6. აი ეს ხშირად გაცილებით მეტად აჭარბებს. და აი თურმე ასეთი ყოფილა 70% მოსახლეობის, ვისაც დეფიციტი აქვს ომეგა-3-ის. არადა ომეგა-3 იცავს გულს, ტვინს, სახსრებს, კანს, იმუნურ სისტემას, რომელიც ერთი შეიძლება ჩამოვთვალოთ და როდესაც ზედმეტად ჭარბობს ომეგა-6, არა, ანთებებისკენ და ბალანსის დარღვევისკენ მიდის. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ომეგა-3-ის მიღება. რასაკვირველი არის პროდუქტები, რომელიც ამას შეიცავს, თუმცა ძალიან ძნელია აკონტროლო ის თქვათ თევზის როგორ წყალში მოიყვანეს და ასე შემდეგ. ერთი რამე მინდა თქვა, ძალიან ბევრი პროდუქტი არის ბაზარზე ომეგა-3-ის შეთავაზებით. რითი გამოირჩევა ჩვენი პროდუქტი, ჩვენი ომეგა-3. რატომ უნდა გააკეთოს ადამიანმა ესე იგი გარკვეული უპირატესობა რატომ უნდა მისცეს. პირველ რიგში იმიტომ რომ ეს არის ტრიგლიცერიდული ფორმა
არსებობს სხვა ფორმაც და აი როდესაც ტრიგლიცერიდული ფორმა ტვეთრად მაღალია ომეგა-3-ის ის სასიკეთო გამოვლინება, რომელიც აქვს ამ პროდუქტს. ტვეთრად მაღალი და 90% სწორედ ეს ფორმაა. მერე აქ არის ნაწილი სწორედ ზეთისხილიდან მიღებული, ხო, თავისი პოლიფენოლებით, ანტიოქსიდანტებით და ზეთისხილის გამაჯანსაღებელი სიკეთეებით შევსებული არის ეს პროდუქტი. ეს ძალიან მაგარია. მერე აქ კიდეც სხვა ინგრედიენტებია, მაგალითად ქაცვი. მაგალითად ყურძნის ექსტრაქტი, ვინც ქაცვს იცნობს, ეს საერთოდ აი გიჟური პროდუქტია მაპატიეთ აი ამ ხალხური ზედსართავის სახელისთვის და თვითონ ყურძენსაც მრავალმხრივი სიკეთის მოტანა შეუძლია და აი ეს ამასაც შეიცავს პროდუქტი. გარდა ამისა, ამითი არ თავდება მისი სიკეთეები და ვიტამინ D3-ს შეიცავს. D-ვიტამინის მნიშვნელობა რაც დრო გადის, სულ უფრო და უფრო ფართოვდება. ადრე ახლა ჩემ ბავშვობაში ამბობდნენ, რომ აი შეიძლება ძვლები დარბილდეს და რაღაცა და ახლა თითქმის ყველა რაც ორგანიზმში ფუნქცია არის, საჭიროებს D3-ის ნორმალურ მდგომარეობას და აქაც ის არის, რომ დეფიციტია. ამ ყველაფერთან ერთად პროდუქტი არის უმაღლესი ხარისხის, არ შეიცავს არანაირ მინარევს და საბოლოო ჯამში აი გემოც ისეთი აქვს, რომ მართალია შეიცავს ის თევზის ომეგა-3-ს, მაგრამ გემოს არ ტოვებს აი ამ ომეგა-3-ის და 1-2-ის მიღება იძლევა ძალიან კარგ საშუალებას, რომ შენ იყო გარანტირებულად დაცული. The best omega-3 supplement actually existed. And what if it was from GFIT? Omega-3 is essential for your heart, brain, joints, and immunity. But your body doesn't produce it. You have to get it. აქ მე დამიწერეს, რომ პროდუქტი არ ჩანსო, ბოდიშკი ხდით, ეთყობა. ესე იგი მაშინ ძალიან მოკლედ გაჩვენებთ, ესე იგი ეს არის სტემის აი ესეთ ბოთლებშია სტემი, ხო? აი ესეთი მისი 4 ფუნქცია. თავისი სამი ზნე მომენტებით, ეს არის თვითონ შემადგენლობა. ეს არის სტემის 3D და ჩვეულებრივი სტემი და 3D უნდა მივიღოთ დილას 2 საათიანი ინტერვალით, ხო? და აი ეს რაც ჩამოთვალე და არ ჩამომიტყვია კიდე უამრავი მექანიზმებია. სტემზეც ცალკე უნდა ჩატარდეს პრეზენტაცია გაფართოებულად და აი აქაც თვითონ სხვათა შორის გლუტათიონს და რესვერატროლს 3D შეიცავს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი თუნება მაქვს მე ხა ვილაპარაკო აქ ასტრაგალის ფესვზე, რომელიც ტელომერებს ზრდის და კვერციტინზე, რომელიც გულსის დახვრიტვა სისტემისთვის და ფლიანად ჯანმრთელობისთვის არაჩვეულებრივია, TMJ-ზე თავისი უნივერსალური მოქმედებით ეს დიაბეტი იქნება თუ სხვა მომენტები და ზედმეტი წონა და წნევა და ეგეთი რაღაცები, რომ დრო არ მაქვს ხა ამისთვის და ამიტომაც აი OMG უკვე ეს არის, რა ქვია, მე მგონი შეგნებულად ასეთი ის გააკეთეს აბრევიატურა Oh my god, თუმცა ზუსტად ემთხვევა ომეგის ესე იგი აბრევიატურაა და აი სწორედ ეს პროდუქტები ესე იგი უნდა მეჩვენებია და 1-2 ასეთი დღიურად რომ მივიღოთ. მაშინ მე გადავალ ახლა დრო რომ მოვიგო ძალიან საინტერესო უფრო მსუბუქ შეთავაზებაზე, იმიტომ რომ ეს სტემი არის აი მძლავრი გამაჯანსაღებელი სისტემა, მსოფლიო ლიდერად რო ღვთის. მაგრამ აი ეს ენერგეტიკული სასმელი მეგობრებო, თავის მხრივ არის საინტერესო. მე როგორც ექიმი და ოჯახში ვცდილობ მაქსიმალურად დავიცვათ ჯანსაღი კვების პრინციპები, ყველას ვეუბნები, რომ არ მიიღოს მაღაზიაში რო იყიდება ენერგეტიკული სასმელები. იმიტომ რომ
თან ქიმიური გზით არის იქ ინგრედიენტები და მე მოკლედ სხვა მომენტის გამო ჯანმრთელობისთვის ბილად რო თქვა არ არის სასარგებლო. აქ ჩვენ გვაქვს პირიქით საქმე, ხო? ხანდახან ადამიანს სჭირდება მეტი ენერგია, სასიამოვნო გაგრილება, ხო? და აქ ჩვენ გვაქვს ბუნებრივი ინგრედიენტები მხოლოდ და იმისი არ იყოს იქ არ მithქვამს ჯენსამში შაქარი არ არის და აქაც არ არის შაქარი. ხო, ამიტომ დიაბეტიანებსაც შეუძლიათ ეს მიიღონ და ჯანსაღი ინგრედიენტები იძლევა ისეთ ენერგიას, რომელიც არის ეს ზედმეტი უცებრო მოგაწვევა და მე პირიქით რო ხარ, ესე კი არა თან და თან ესე იგი თითქოს გონება უფრო ცხადი ხდება, უფრო საქმის გაკეთება გინდა, მაგრამ არ გზნობ რაღაცა სტიმულაციის ეფექტს და ეს არის ძალიან სასიამოვნო და გემოც არის Introducing Wave, the new energy drink that's redefining natural energy. Packed with vitamins and bursting with flavor, Wave is your go-to for clean, natural energy. Crafted with concentrated fruit juices, green tea extract, and essential vitamins like B complex and vitamin D. Whether you're powering through workouts or powering up your workday, Wave keeps you going. Join the Wave revolution. Experience natural, clean energy with Wave. და რითაც დავიწყეთ ხო ერთი რაღაცა უნდა ვთქვა კიდევ სანამ გადავალ დასასრულზე მე სპორტსმენები ვახსენე მინდა გითხრათ რომ ჩვენი პროდუქტები თავისუფლად შეგიძლიათ მისცეთ სპორტსმენებს ამისი სერიოზული გამოცდილება გვაქვს ჩვენც არ მოვსულვართ ცარიელი ადგილიდან ჩვენს გავიარეთ ის გზა წინა პროექტის და იგივე მწარმოებლის და უამრავ სპორტსმენთან ქონია საქმე რომლებმაც უამრავი დოპინგ ტესტი გაიარეს ახლა უკვე ჩვენ გვაქვს თავიდანვე ოფიციალური ცნობა რომელიც გასცა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა კიოლნის სპორტულმა უნივერსიტეტმა მისმა ლაბორატორიამ შეისწავლა ეს საერთოდ სწავლობს ფუნქციურ პროდუქტებში სხვადასხვა სპორტულ საკვებებში არის თუ არა ესეთი დოპინგური სტიმულატორები და აი ამ ეტაპისთვის ჯენსამიც, ლივიც, სტემის პირველი დასახელება და ვეივი ეს ჩვენი ენერგეტიკული სასმელი უკვე ოფიციალურად არის აღიარებული რომ დოპინგს არ შეიცავს ასე რომ ეს ძალიან კარგი ამბავია. და სანამ კითხვებზე გიპასუხებთ, ჩვენი კოსმეტიკა, ეს კოსმეტიკაც კავშირში არის გარკვეულწილად ნობელის პრემიასთან. სად? ჯერ ერთით ეს შექმნა ეს კოსმეტიკა შექმნა ნობელის პრემიის ნომინანტმა ღეროვანი უჯრედების სფეროში ვინსენტ ჯიანბაუმ. მეორეც აქ ჩადებულია ისეთი მექანიზმები, აი კანის ტელომერებს რო ზრდის, ანუ კანის დაბერების საწინააღმდეგო მომენტებს რო ითვალისწინებს. აქ შემუშავებულია ბუნებრივ ინგრედიენტებზე ეგრეთ წოდებული AC11-ის გარკვეული კომპლექსი, რომელიც არაჩვეულებრივად მუშაობს კანზე. ეს კატის ბჭყალა არის ასეთი მცენარე მაგის ნიადაგზეა. მერე არის აქ ესე მოწინავე ტექნოლოგიის პეპტიდები, ცალკე არის კიდევ მოსახსენიებელი ჰიალურონის მჟავა, ცალკე არის მოსახსენიებელი შისკარაკი, ხო, და ესეთი კიდე კერამიდები, ეს არის არასრული ჩამონათვალი, მაგრამ თავარი ეს კი არ არის. თავარი ისაა, რომ ვინც გამოიყენა, ხო, უკეთელი სისტემა არის, აქ არის დღის, ღამის, გამწმენდი, თვალის, ხო? ესე იგი, ეს არის ისეთი პროდუქტი, რომელიც აი თავისი შედეგით გალაპარაკებს. ტონალობა იქნება, აი რო ასხივებს, მერე ნაოჭების გაშლა იქნება მცირე ნაოჭების,
თვალის ირგვლივი რგოლები, თანაბარი შეფერილობა, ფაქტურა, არაჩვეულებრივი სურნელი, აი რომელი ერთი დავასახელო, ეს არის არაჩვეულებრივი პროდუქტი და როგორც გითხარით, მარტო ენერგიული კი არ უნდა ვიყოთ, არამედ ჩვენი თავი მოგწონდეს, ხო, ქალებს ხო პირველ რიგში თვითონ უნდათ რომ თავი მოეწონოთ და მამაკაცებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროდუქტი და აი ხა ცოტა ხანში რაც პატარა დრო დაგჭა, მე გიპასუხებთ გარკვეულ შეკითხვებზე. What if the secret to radiant, healthy skin could be found in the heart of the rainforest? Introducing the refreshed Gifu Glow skincare line, where nature and science come together to transform your skin. Powered by AC11, a breakthrough extract from the rainforest, Glow supports natural DNA repair, boosts collagen, and defends your skin from environmental damage. Start your routine with the Glow Daily Cleanser to refresh and balance your skin. Hydrate and protect with the Daily Moisturizer, enriched with zinc oxide for SPF 30 defense. At night, replenish with the Night Repair Complex, restoring radiance while you sleep. For targeted repair, the Cell Restoration Serum delivers hydration and elasticity. And brighten your eyes with the Eye Repair Treatment for a refreshed, youthful look. Pure radiance, powered by nature. Glow brings the rainforest's beauty into your hands. Experience the glow within. Discover Gifu Glow today. ხო, ეხლა ასეთი კითხვა გვაქვს. ზევით ავიდე არ გამოვჩეს, ხო? ბატონო გიორგი, სტუმარს აინტერესებს, რომელი ფუნქციური დანამატი უნდა მიიღოს ხერხემლისთვის და სახსრებისთვის. პირველ რიგში უნდა მიიღოს ლივ, რომელიც ორგანიზმს ღრმა წმენდაში ხელს შეუწყობს, ანუ მავნე ნივთიერებების გამოყვანაში და აღდგენით პროცესებში შეუწყობს ხელს. მაგალითად, ლივის წინამორბედი პროდუქტი ისეთი ეფექტური იყო, რომ სახსრების გადანერგვაშიც კი ესე იგი გამოირჩა და ეს კიდევ უფრო გამდიდრებულია და გაძლიერებული გლუტათიონი და სხვა ინგრედიენტებით, გოჯიბერი და სხვა. ამიტომაც ლივის მიღება არის აუცილებელი და პლუს ჯენსამი, იმიტომ რომ სულოვანი ქსოვილისთვის, ხრტილებისთვის და ასე შემდეგ კოლაგენი არის აუცილებელი. კოლაგენი არის აუცილებელი. შესაბამისად, კარგი იქნება ამათი კომბინაცია. 3-4 თვე რო სვას, დღეში 2 ლივი და 1 კოვზი კოლაგენი. ამასობაში ორგანიზმიც უფრო უკეთეს მდგომარეობაში მოვა და შეიძლება მე უკვე სტემზე ფიქრი. კი ბატონო. ბატონო გიორგი, უზმოზე შაქარი მქონდა 130, ჭამის შემდეგ 131. გავიკეთე ანალიზი ინსულინ რეზისტენტობაზე, ყველა პასუხი ნორმაშია, ვიცავ დიეტას, არა მკაცრს, რას მირჩევთ? მე გირჩევთ, რომ აუცილებლად მიიღოთ ლივ, რომელიც კიდევ უფრო გააუმჯობესებს შაქრის ცვლას, ასე დავარქვათ, კიდევ უფრო გააუმჯობესებს ინსულინისადმი გრძნობელობას, კიდევ უფრო გააუმჯობესებს ღვიძლის ფუნქციას და სხვა ორგანოების ფუნქციას. და ზოგადად მეტაბოლიზმს და ნივთიერებათა ცვლას. გარდა ამისა, გააუმჯობესებს აღდგენით პროცესებს და იქნებ წაეხმაროს პანკრეას, რომ იქ შესაბამისი უჯრედები, რომლებიც ინსულინზე არიან პასუხისმგებელი, უფრო უკეთესად ამუშავდეს. ძალიან კარგი იქნება თუ ორჯერ მიიღებს ადამიანი ლივს ასეთ შემთხვევაში. რაც შეეხება რომ არა მკაცრი დიეტაზე ხართ, ხანგრძლივი მკაცრი დიეტა არ არის კარგი, მაგრამ მე გირჩევდით რომ მიიღოთ ესე იგი ბოჭკოებით მდიდარი საკვები, სცენარეული და ბოჭკოებით მდიდარი საკვები. ისე მრავალფეროვანი საკვები მიიღეთ. ერიდეთ რა საკვებია ამ მარტივ ნახშირწყლებს, ხო და იგივე პურიც როცა არის, არსებობს ეს პური, სადაც აი ბოჭკოვანი პური რო არის, ხო? სადაც ისეთი
ფქვილისგან არის გაკეთებული ცეხვილი ფქვილისგან. ხო, ბოჭკოები აუცილებელი არის ბევრი ფუნქციის გამო, მათ შორის პირდაპირ გაგებითაც შაქრების შეწოვას ანელებს, უფრო ნელა ხდება შაქრების შეწოვა, მაგრამ უფრო ფართო აქვს ამას მნიშვნელობა, იგივე დეზინტოქსიკაციაში მონაწილეობს, იგივე ჩვენი ნაწლავების ფლორა მუშაობს გაცილებით უკეთესად და ამ ბოლო დროს თუ წინათ უფრო ფიქრობდე რომ ნაწლავის ფლორა პასუხისმგებელი იყო ძირითადად ასე ლაპარაკობდნენ, ხო? ასე ასწავლიდნენ სათლის მონელებისთვის, ეხლა აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრ ფუნქციაში მონაწილეობს ესე იგი ჩვენი სასარგებლო ბაქტერიების კომპლექსი. ეს არის იმუნიტეტიც, ეს არის ნივთიერებათა ცვლაც, ეს არის ჩვენი ენდოკრინული ჯირკვლების ფუნქციაც, ეს არის ჩვენი ნერვული სისტემა, ჩვენი განწყობა, ენერგიული ვარ თუ დეპრესიის მიმართ, ეს არის ჩვენი დაბერების სისწრაფე პირიქით და ამიტომაც განსაკუთრებით თუ ადამიანს აქვს დიაბეტის დიდრეკილება ან ჩამოყალიბებული რომელიმე ფორმა, აი ასეთი საკვები ძალიან წაადგებოდა და ჩვენ ვიცით კიდე გვექნება ისეთი პროდუქტები ყოველთვის მერე, რომლებიც აი ამ ბოჭკოების თვალსაზრისითაც კიდე დაეხმარებიან და დეზინტოქსიკაციისა და შაქრიან დიაბეტზეც. ხო. გამარჯობა პრედიაბეტისას ლივის მიღებას რამდენ ხანს გვირჩევთ? იცით რა არის? ჩვენი პროდუქტები, ფუნქციური პროდუქტები არ არის წამლები. ეს შეიძლება განვიხილოთ, აი ძალიან ისე მარტივად თუ შევხედავთ, ხო? როგორც კვების გამდიდრება. იგივე კვების დროსაც ერთი და იგივე საჭმელი გვეზდება, ხო? ხანდახან თვითონ ორგანიზმი თვითონ კარნახობს, ახლა რაზე გადახვიდე. ლივი ისეთი პროდუქტია. შეიძლება განუწყვეტლივ მიიღო, მაგრამ რასაკვირველია ჩვენ ამას არ გეტყვით. მაგრამ პირველი მიღება მეგობრებო, აი ძალიან კარგი იქნება ჩემი ისეთი გულით რჩევა იქნება, რომ 1-3-4 თვე ზედიზედ რომ მიიღოთ რა. 3-4 თვე ზედიზედ რომ მიიღოთ და მერე შეიძლება ხან თვე დამოშვებით, 2 თვე დამოშვებით, ან მერე შეიძლება кайხანი არ მიიღო და მერე ისევ 3-4 თვე მიიღო. მერე უკვე დალაპარაკების ამბავი არის. აქვე სიტყვა მოიტანა ვთქვათ, რომ ჩვენი ურთიერთობა პრეზენტაციით კი არ თავდება და პრეზენტაციით იწყება, იმიტომ რომ შესაძაც ადამიანი იწყებს ჩვენი პროდუქტების გამოყენებას, ყველაფერი ხო ინდივიდუალურია და გვეთანხმებით რა. წამლების დანიშნის დროსაც ინდივიდუალობას ითვალისწინებენ და წამლების მოქმედების ეფექტიც ინდივიდუალურია. ამიტომ არ არსებობს ორი ერთნაირი ორგანიზმი, არ არსებობს ორი ერთნაირი სიტუაცია და ჩვენ მუდმივად ჩვენი მომხმარების გვერდზე ვართ და სიტუაციას, ესე იგი, მართავთ. თუმცა აქ ერთი არის ძალიან სიმშვიდის მომცემი, რომ ძალიან ძნელია რომ ამ პროდუქტით რაღაცა საკუთარ თავს ავნო. ეს გარანტირებულია, მაგრამ მოგეხსენებათ ზედმეტი წყალი ერთივე დრო წყალიანებაში დრო დალიო და ძალიან ბევრი ჟანგბადი დიდი წნევით მიიღო, ესეც მამე შეიძლება იყოს, მაგრამ ამ მხრივ შეიძლება მშვიდად ვიყოთ. ინსულტიანი პაციენტი იღებს ლივს 12 დღეა მცირე, მაგრამ პროგრესი შეიმჩნევა. თქვენი რეკომენდაცია ამის შესახებ თუ შეიძლება? გააჩნია ეს ინსულტიანი რამდენი ხნის ინსულტია, მაგრამ რახან უკვე პროგრესი შეიმჩნევა ძალიან კარგია. აქ არ არის მითითებული რამდენს იღებს 1 თუ 2-ს. სასურველია რომ ასეთ შემთხვევაში ერთის მიღება სამსევით საკმარისია პროფილაქტიკისთვის. ზოგიერთ შემთხვევაში ერთმა პროდუქტმა შეიძლება გამაჯანსაღებელი ეფექტის მალე მოგვცეს, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ორი უნდა მიიღოს და უკვე შემდეგ არა შეიძლება უკვე სხვა პროდუქტებზეც ფიქრი, ამიტომ ეს ინდივიდუალურად ასალაპარაკებელია. თვალის ირგვლივ კრემა გამიღიავა ჩაშავებული უბეები და პრიმალებზე გამიქრო ლაქები, მომწონს ძალიან კარგი. სახის საცხებს მოვიხმარ და ყველა მეკითხება რა გისვია სახეზე ანათებო. აი სწორედ ამაზე ვთქვი მეგობრებო, ეს არ იყო ეს ცარიელი სიტყვები მართლა სხვანაირად ანათებს სახე. ხო და სწორედ ნახეთ, როდესაც პროდუქტებს არ უკეთდება რეკლამა და აი პირადი რეკომენდაციით ვრცელდება, ძალიან მაღალი ხარისხის უნდა იყოს. თვითონ პროდუქტმა უნდა გაიყვალოს გზა სახლებობაში. რასაკვირველია, ვიღაცა ჯოხი დადიოდა, ჯოხი გადააგდო, ყველა დაინახავს. ვიღაცა ძლივს დადიოდა და ეხა გამართული დადის, დაინახავს. მაგრამ კოსმეტიკას პირდაპირ ეფექტი აქვს. პირდაპირ გეკითხებიან, პირდაპირ გატყობენ რა ხდება. აინტერესებთ უშვილობაზე რამდენად ეფექტურია და რომელ პროდუქტს ურჩევთ. ჩვენი გამოცდილებით, აი ამ პროდუქტების წინამორბედი პროდუქტებით რომ მუშაობდით, გქონდა არაერთი შემთხვევა, როდესაც აი ეს რეპროდუქციული მომენტი მოწესრიგებულა ხო უშვილობაზე. ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს უშვილობის. ზოგჯერ
მიზეზი ზედაპირზე არ ჩანს. ზოგჯერ არათუ ზედაპირზე გაღრმავებული ანალიზებითაც არ ჩანს. აი ამ ხრევ ფუნქციურ პროდუქტებს კიდევ უფრო მეტი მისი აკისრიათ, იმიტომ რომ სადღაც სიღრმეებში რაღაცას ისეთ შეასწორებენ. რაღაც ნივთიერებათაც ვასწორდება, ან ზედმეტი ნივთიერება შორდება, ან რაღაც დეფიციტში იყო, რაღაც ნივთიერება ის მიეწოდება, რაღაცა კომბინაცია ხდება და გაიხედავ და თითქოს არაფერი ისეთი არ მომხდარა და დაორსულდა ქალი. მაგრამ მე ხანდახან ვერ არკვევენ ხოლმე რა მიმოთავა. თავარი ისაა, რომ გაჯანსაღება მოხდა ძალიან სიღრმისეული. შეიძლება კაცის ბრალი იყოს, შეიძლება ქალის ბრალი იყოს, შეიძლება ორივესი და ასე შემდეგ. ამიტომაც რახან ჩვენ არ ვიცით ეს მიზეზი, სულ უშვილობა არ ჭირდებოდეს, ეს პროდუქტი ხო ჯანმრთელებისთვის არის შექმნილი და ამიტომაც დაიწყო ჩვენი პროდუქტების მიღება. ორივე, ცოლმაც და ქმარმაც. ლივით დაიწყონ, მერე ჩემსამი მიუმატონ და მერე თუ არ მოხდა დაორსულება, სტემი იქ მაქვს ჩვენ ძალიან ძლავრი რესურსი. ნახოთ, რომელი პროდუქტი უნდა მიიღო მეხსიერების გასაუმჯობესებლად. ლივი და სტემი იქნება ძალიან კარგი. ჯენსამიც არ იქნება ცუდი. მაგრამ თუ არჩევანია, ლივი და სტემი. ჩემ პაციენტს 80 წლის ზევით ჰიპერტონიული დაავადებით 1 თვის განმავლობაში წნევა და არეგულირად ცილი მოუწესრიგა ენერგია მოემატა, სახსრებზე მოუხდა და მხედველობაზე იღებს ლივს დღეში ერთხელ საღამოს. აი ხო ხედავთ, დღეში ერთხელ საღამოს, მოდი მე პირდაპირ აქ წავიკითხო ეკრანზე. 80 წლის კაცს ადამიანს რამხელა ესე იგი მოუწესრიგა, წნევა და არეგულირად ძილი მოუწესრიგა ენერგია მოემატა, სახსრებზე მოუხდა და მხედველობაზე და მარტო ერთხელ იღებს. იმიტომ რომ მოხუცებულებში ისეა, რომ ნივთიერებათაც ვარო შენელებულია, დიდხანს რჩება ეს ნივთიერებები და ხანდახან ესეც ყოფნის. შაქრიანი დიაბეტის გამო ადამიანის ფეხები უბუჟდება და აქვს თვის შეგრძნება აპირებს ინსულინზე გადასვლას, რადგან აბების შედეგი არ არის. შესაძლოა 1 თვის მიღების დროსაც კი ნახო შედეგი ასევე ყოფილი ონკოპაციენტია. იცით, ჩვენ არ ვერევით არავითარ შემთხვევაში ექიმის კომპეტენციაში თუ ექიმი ჩათვლის რომ ინსულინზე გადასვლა საჭირო, ჩვენ აქ არ ჩავერევით. ხო, რაც შეეხება 1 თვის მიღების დროსაც ნახო შედეგი, ყველაფერი არის ძალიან ინდივიდუალური. საერთოდ საკმაოდ სწრაფი შედეგი აქვს იმას ჩვენს პროდუქტებს, მაგრამ ყველაფერი ინდივიდუალური რომ არის, ყოფილა შემთხვევა, რომ უფრო დიდი ხნის მიღების მერე რომ მივიღია, თქვათ, მეორე თვის მერე შედეგი, მესამე თვის მერე უფრო გვიან და ადამიანს უთქვამს, რომ რა სისულელეს ჩავიდენდი, რომ მაშინ შემეწყვიტავო, ხო? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს პროდუქტები არ არის შექმნილი გინდა თუ არა ავადმყოფებისთვის. ეს პროდუქტი შექმნილია ყველასთვის. პირველ რიგში ჯანმრთელებისთვის, მაგრამ სანახავთ ბოლომდე ჯანმრთელ ადამიანს, ხო? ამიტომაც თუ დრო ითმეს და ექიმი ეუბნება რომ ნახოთ და შეიძლება დავიცადოთ და რაღაცა, მაშინ დაიწყოს ლივის მიღება და შევხედოთ. ხო? თუ ექიმი კატეგორიულად მოითხოვს, კი ბატონო და მაინც მიიღოს ლივი და ძალიან ბევრ სიკეთეს მიიღებს მაინც. რაც შეეხება ყოფილი ონკოპაციენტი რო არის, ჩვენ პროდუქტებს აქვს გამოხატული ანტისიმსივნური მოქმედება. ეს რასაკვირველია არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამას ვუყურებთ როგორც წამალს სიმსივნის, არა. მაგრამ გაცილებით ადვილად გადააქვთ მერე ქიმიოთერაპია, სხივური თერაპია, უფრო სწრაფად ხდება ამკენითი პროცესები და ცხოვრების ხარისხის უმჯობესდება. ამიტომაც რახან ყოფილი ონკოპაციენტია, ესეც პროფილაქტიკაა, რომ რაღაცა ახალი ჯვარწელი არ წარმოიშვას. გამარჯობა ბატონო გიორგი, ახალგაზრდა გოგონას ბავშვობიდან აწუხებს ფეხის ჭარბი ოფლიანობა, უბრალოდ გააჭარბება მოზის ოფლი პერიოდულად წვეთავს თითქმის რას გეტყვით არის საერთოდ თუ არის შეიძლება ჩვენი პროდუქტების მეშვეობით განიკურნოს. არასოდეს ჩვენ განკურნება სიტყვას არ ვხმარობთ. შეიძლება ადამიანს აღარ ქონდეს სიმპტომები, გარკვეული ხანი შეიძლება დიდი ხანი არ ქონდეს, შეიძლება მთელი დარჩენილი ცხოვრება არ ქონდეს, მაგრამ სიტყვა განკურნება რო იხმარო, აქ ინსტიტუტი უნდა ჩაერიოს. მაგრამ თუ ვეტყვით რომ დაეხმარება თუ არა, ნახეთ ასეთი ოფლიანობა რაღაც ფუნქციების მოშლით არის კონკრეტული და ჩვენი პროდუქტის აი ჯერ ლივით დააწებიეთ და ასეთი პროდუქტის მიღება მხოლოდ სასარგებლო იქნება, ძალიან სასარგებლო იქნება და მე შევხედოთ, იმიტომ რომ რაღაცები უნდა დაიწყოს რაღაცების მოწესრიგება და დომინოს პრინციპითაა ორგანიზმში და ხანდახან ეს დომინოს პრინციპი ჩვენს წინააღმდეგ მუშაობს და მე იქ სათავე რგოლში რომ რაღაცა გამოსწორდება, დომინოს პრინციპი ჩვენს სასარგებლოდ მუშაობს და
ნახოთ. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დედა ყავს 67 წლის, ყავს 67 წლის და დაეწყო დემენცია. იღებს ექიმის დანიშნულებას და შეიძლება თუ არა თქვენი პროდუქტის დახმარებით ავირიდოთ ალცჰაიმერის დაავადება. იცით რა არის? როდესაც უკვე ჩამოყალიბებულია დაავადება, ძნელია მასთან უკვე ბრძოლა. მაგრამ თუ ჯერ კიდე საწყისი ეტაპია, ჩვენი პროდუქტები აუცილებლად დაეხმარება ორგანიზმს, რომ რაც შეიძლება ნელა წარიმართოს ეს პროცესი. რაც შეიძლება ნელა ვინც ის რაღაცები კიდე გაუმჯობესდეს კიდევაც. ამიტომ ყველა ვარიანტში ჯერთი ჯანმრთელი დედა რო ყავდეთ, ისედაც უნდა მისცეთ ეს პროდუქტი, ამაზე უკეთეს რას მისცეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში მიზანმიმართულად დამიზნებით, რომ აი ეს ტვინის ქსოვილი, რაც შეიძლება დაცული იყოს და რაც შეიძლება კარგად გამოიდევნოს მავნენითიერებები და რაც შეიძლება აღდგენილ პროცესებს შეეწყოს ხელი. და ვნახოთ, აბა რა სტადიაა და ექვემდებარება თუ არა სტაბილიზაციას. ასევე სამჯერ დაკარგა ნაყოფი და აინტერესებს რომელი პროდუქტი დაეხმარება ნაყოფის შენარჩუნებაში. პირველ რიგში ლივი და მერე სტემი. და ფონად კარგი იქნება ჯენსამი რო გამოიყენოს. ხო, ოღონდ სანამ კიდე გადაწყვეტს და ორსულებას, ჯობია 1-3-4 თვე კარგად დაიჯანსაღოს ორგანიზმი. ბატონო გიორგი, ჩემს მეუღლეს გენეტიკურად აქვს მხედველობის პრობლემა, აქვს ასტიგმატიზმი, რომ დაიწყოს ამ პროდუქტების მიღება, რამდენად ეფექტური იქნება. ლივი და ჯენსამი ერთად უნდა მიიღოს. ორივე საჭიროა. თვითონ კოლაგენი თვალსაც სჭირდება. კოლანაშიც არის, მინისებურ სხეულშიც არის, ბროლშიც არის კოლაგენი. ამიტომაც ჯენსამი აუცილებელია და ლივი ხო თავისთავად აუცილებელია. ის კი არა, თუ შეძლებს და მე სტემის გარკვეულ კურსაც მიიღებს, იქნება იდეალური და რამდენად ეფექტური იქნება, წინასწარ ძალიან ძნელია თქმა, მაგრამ ყველა შემთხვევაში ჩვენ გვექნება იმის განცდა, რომ რაც არსებობს, რა საუკეთესოს ვაძლევთ და იქნება ეს ჯანსაღი უჯრედების ხელშეწყობა თვალის სხვადასხვა სტრუქტურაში, მავნენითიერებების გამოდევნა, დამერების საწინააღმდეგო მექანიზმები, სტრესის საწინააღმდეგო მექანიზმები, ნერვული უზრუნველყოფის გაუმჯობესება, ეს ყველაფერი ჩართული იქნება და აი შედეგი ვნახოთ. დავალწნევებს რა უშველის. თვითონ ორგანიზმის ტონუსში მოყვანა, ეს არის კომპლექსური მიდგომა, ესე იგი ხუმრობით რო თქვა, ეთქობა ირგვლივ არავინ არ აქვს ისეთი რომ ეს ნერვებს გიშლით, ხო? და თუ სერიოზულად ვიტყვით, თვითონ ორგანიზმი უნდა მოვიდეს ისეთ სტიმულში, რომ ტონუსში უფრო სწორად, რომ წნევა უფრო ნორმალური იყოს. თუმცა წნევაც არის ხოლმე ინდივიდუალური. და თუ თქვენ ეს არ გაწუხებთ, არა, მაშინ არ აუშავს და ჩვენი პროდუქტები კიდევ უკეთესად გახდით. თუ გაწუხებთ დაბალი წნევა, მაშინ ჯერ ანალიზებია გასაკეთებელი. სანახავია არის თუ არა იქ რამე რგოლი ისეთი, იქნება ეს ანემია თუ რომელიმე თქვათ ნიუტრიენტების დეფიციტი ან პირიქით და ასე შემდეგ. მე იმის მიხედვით მოქმედება. თუ იქაც ყველაფერი ნორმალური იქნა, ჯანსაღი ცხოვრება, ფიზიკური დატვირთვები, ნერვული გადაძაბვის თავიდან აცილება, ოპტიმისტური ყოფნა, მზეზე ესეთი დილის მზეზე ყოფნა, კარგი სუფთა ხარი და კაი განწყობილება. ჩემს პაციენტს ინსულტი და ანევრიზმი თავის ტვინის და კისრის მალის არეში დაკარგული ჰქონდა, ხელფეხის ზნობელობა, იყო სახის პარაზიტი, საკვებს ვერ ღებულობდა, თავისით მიიღო ლივი, დილით უსმოზე და ერთ თვეში ფეხზე წამოდგა. მეოთხე თვეა და ჯერ კიდევ აგრძელებს დალევას. ამბობს ამაზე უკეთესი არაფერი მიმიღიაო. კი ბატონო, მაგრამ უფრო კარგი იქნება აი ასეთი ჩართვის დროს ეს ბატონით ჩავთოთ, თუ მამაკაცია მე მგონი, ხო? თუ ქალია, სულ ერთია, ჩავთოთ და თვითონ მოგვიყვეს ამის შესახებ, იმიტომ რომ მეგობრებო, ამდენი ხნის განმავლობაში ამ სფეროში რომ მოღვაწეობთ, არა, ძალიან ბევრი საოცარი შედეგი დაგვიგროვდა და რაც არ უნდა მე ლექცია ჩაგიტაროთ, თითოეული აი ასეთი შემთხვევა კონკრეტულად გადმოცემული გაცილებით ეს არის საინტერესო და ჩვენ მომავალ შეხვედრებზე აი ასეთებს ესე იგი აუცილებლად წარმოვაჩენთ, როგორც საერთოდ ვაკეთებთ ხოლმე. უბრალოდ ახლა იმდენი სიახლე გვაქვს, რომ დღეს დავაყოფილდეთ აი ასეთი სახის ინფორმაციით. დანარჩენი თუ კითხვა დაგებადათ, მე იქნება აი მომდევნო ჩათვალზე აუცილებლად, ხო? შეიძლება მოიწეროთ თქვენი მომწვევის მეშვეობით, ხო? მე კიდე დაგემშვიდობებით და გისურვებთ კარგ ჯანმრთელობას, გისურვებთ ოპტიმიზმს. ოპტიმიზმი აუცილებელი არის ცხოვრებაში, აუცილებელი არის ჩვენი ორგანიზმისთვის
და მე ვიტყოდი, რომ ოპტიმიზმი ჭირდება ახლა იმას, რასაც ქვია, რომ ერთად ჩვენი ერი იყოს ძლიერად და ჯანსაღად. უყუროთ იმედით მომავალს, ხვალ აღდგომის სწორია და ჩვენს ოჯახებში ყოფილიყოს აღდგომა, სიხარული და ბედნიერება. დიდი მადლობა, კარგად წამდებოდეთ. In the heart of the Amazon rainforest, where nature thrives in its purest form, we discovered the secret to timeless beauty. Introducing Glow, a luxury line of anti-aging products that transcends ordinary skincare, where science meets nature to rejuvenate your skin at the deepest cellular level. Glow harnesses the extraordinary power of AC11, a breakthrough ingredient sustainably harvested from the Amazon rainforest and meticulously refined in our state-of-the-art laboratories. AC11 is a botanical extract that has been used for centuries for its remarkable healing properties. We've taken this gift from nature and unlocked its full potential. Our research has shown that AC11 has the unique ability to heal damaged skin, visibly reducing wrinkles, fine lines, and restoring a youthful glow. With the powerful blend of AC11, ceramides, peptides, vitamin C, lifting agents, and hyaluronic acid, our Glow line is a harmonious blend of science and nature, crafted to work in synergy. It's a holistic approach to skincare, where each product complements the other, enhancing the overall effects. With Glow, you can experience a transformation that defies time and enhances your natural beauty. Together, these three Glow wonders complement and enhance each other, ensuring you experience the full spectrum of AC11's transformative effects. Join the countless individuals who have embraced the Glow skincare ritual and witness your skin's transformation into a canvas of timeless beauty.